შოთა რუსთაველის ლიტერატურის ინსტიტუტმა გამოსცა ახალი წიგნი ქართული დრამატურგიის ქრესტომათია. წიგნის შემდგენლები არიან თამარ შარაბიძე და თამარ ციციშვილი, ხოლო პროექტის ავტორი შოთა რუსთაველის ლიტერატურის ინსტიტუტის დირექტორი პროფესორი ირმა რატიანი დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარია. მოგესალმებით, ქალბატონო ირმა, ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის. გილოცავთ აი ამ მნიშვნელოვან გამოცემას, რომელიც ლიტერატურის ინსტიტუტის ეგიდით გამოიცა, როგორც ვიცით. რა შევიდა აღნიშნულ გამოცემაში, რომ გვითხრათ, რომელი პერიოდის პიესებზე არის საუბარი და როგორც ვიცით, ორი ტომი გამოიცა, ხო? იცით, დიახ. ანუ არ არის თქვა მოცულობითაც საკმაოდ ისეთი დიდი მასალა არის. დიახ, ანუ პროექტი არის საკმაოდ, მე მგონი, დიდი პროექტია თავისთავად, იმიტომ რომ რეალურად ჩვენ ჩაფიქრებული გვაქვს, რომ მოვიცვათ ქართული დრამატურგიის ქრესტომათიული ტექსტები. ხა ამას არ ქვია ანთოლოგია, რაც იმას ნიშნავს, რომ ყველა ტექსტი, აი აბსოლუტურად ყველა ტექსტი აქ ისედაც არ შევა. ანუ აქ იქნება ქრესტომათიული ტექსტები, რომლებსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა ქონდათ და აქვთ ქართული პოლიტიკის, კულტურის, ლიტერატურის ისტორიისთვის, საზოგადოებრივი ცხოვრების, იმიტომ რომ აქ ხდება ბევრი რამის რეკონსტრუქცია, ეპოქის წარმოჩენა, ანუ აქ არის არა მარტო კულტურული დატვირთვა, არამედ ბევრი სხვა ნიუანსიც, რომელიც დღესაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის. აი ეს ქართული დრამატურგიის პირველი ორი ტომი, ახლა მე თან მაქვს პირველი ტომი, უკვე არის გამოცემული ხილადღის სინათლე. უზარმაზარი შრომის შედეგია. იდეა დაიბადა შეიძლება ითქვას გულუპრყვილოდ ცოტა, იმიტომ რომ მე როგორც ლიტერატურის თეორიის პროფესორს უნივერსიტეტში მაქვს კურსი, რომელსაც ქვია დრამის პოეტიკა და ყოველთვის მაქვს გასაჭირი აი ამ ტექსტებთან სტუდენტების მისვლის, მოდით ესე ვთქვათ, იმიტომ რომ გაბნეულია ენის სირთულის გამო თუ ენის სირთულის გამო ძნელად მოსაპოვებელი და სტუდენტისთვის ესეთი აი აქედან წამოვიდა იდეა, რომ ხომ არ გავხადოთ უფრო ხელმისაწვდომი აი ეს მასალა. აღმოჩნდა, რომ იდეა იყო დროული, იმიტომ რომ არ არის ასე თავმოყრილი ეს ასე გამოცემული და მე ვთხოვე აი ამ პროექტში ჩართვა ჩემ შესანიშნავ კოლეგებს, თამარ ციციშვილს და თამარ შარაბიძეს, რომლებმაც ძალიან დიდი შრომა გაწიეს, ბუნებრივია, ამ ტექსტების მოპოვება, შეგროვება და რასაკვირველია, იმ კვალიფიციური წინასიტყვაობის და ბიოგრაფიების დართვით, რომელიც ამ წიგნებს ნამდვილად შვენებს, თითეული ავტორის ბიოგრაფია, სადაც საშუალება ეძლევა მკითხველს, უკვე არა მარტო სტუდენტს, არამედ ფართო მკითხველს, რომ გაიცნოს ავტორი და მისი შემოქმედება. აი ასეთი არის, ასეთი იყო პროცესი. ისიც უნდა აღინიშნოს, რომ ეს ყოველთვის უკავშირდება მუშაობას არქივებში, ბიბლიოთეკებში. ტკული პროცესი. რასაკვირველია, იმიტომ რომ აქ წარმოჩენილი ტექსტები ზოგიერთი აქამდე არ გამოქვეყნებულა, ამიტომაც ქვია ნაცნობი და უცნობი ტექსტები ამას და ლიტერატურის ინსტიტუტის, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი სახელმწიფოებრივი მისია არის ის, რომ ჩვენ ეს ტექსტ ამ ტექსტებს დაუბრუნოთ სიცოცხლე. დიახ. და რომელ დრამატურგებზე არის საუბარი? გიორგი ერისთავი რომ იქნება ეს ცხადია, იმიტომ რომ ის გარეშე ქართული დრამატურგია წარმოუდგენელია. დიახ, ჩვენ ვიწყებთ ალექსანდრე ორბელიანით, ალექსანდრე ორბელიანის დრამატურგიით, ეს არ გახლავთ დავით აღმაშენებელი, ანუ უკანასკნელი ჟამი საქართველოსი და ბატონიშვილი ირაკლის პირველი დროანუ თავდადება ქართველებს, ბუნებრივია, ეს არის ისტორიული ხასიათის პიესები, მსმენელისთვის ალბათ ეს გასაგებია. ახლა აქ სამუშაო სირთულე მდგომარეობდა იმაში, რომ ეს ტექსტები არა მარტო უნდა ესე ვთქვათ მოგვეძიებინა და ასე ვთქვათ დაგვებეჭდა, არამედ აქ ჩასანაცვლებელი იყო ხმარებიდან გასული ასოები. ანუ ენობრივი თვალსაზრისით სამუშაო იყო. საკმაოდ სერიოზული სამუშაო იყო ენობრივი თვალსაზრისით და ძალიან მიხარია, რომ ეს გაკეთდა. აქვე არის გიორგი ერისთავი, ქრონოლოგიის პრინციპით მოუყვებით, ბუნებრივია, გიორგი ერისთავის ცნობილი უცნობილესი პიესები: გაყრა, ძუნწი, დავა და გიორგი ერისთავი, ეს არის ნამდვილად პიესები, რომელიც დღემდე იდგმება. რა თქმა უნდა, ეს არის მშვენება, აუცილებლად და ну, რა თქმა უნდა, მარგალიტი, ეს არის ჩვენი ისტორიაც და დღევანდელობაც და ეს არის უკვე აბსოლუტურად ევროპეიზებული დრამატურგია, მოდით ესე ვთქვათ. ჩვენ მე მინდა ეს ხაზგასმით აღვნიშნო, რომ ჩვენს მიზანს არავითარ შემთხვევაში არ წარმოადგენს შეჭრა
სხვა მომიჯნავე დისციპლინების კომპეტენციაში ჩვენ მხოლოდ ტექსტები ვიფარგლებით, იმიტომ რომ ლიტერატურა ცოდნეობა არის ტექსტები და მე მაგრამ მაქვს ის რაღაცა ფარული სიხარულის განცდა, რომ ეს შრომა გამოადგება სხვა უმაღლესი სასწავლებლის სტუდენტებსაც. ასე მგონია, რომ ნამდვილად შეიძლება ეს იყოს არა მარტო დავშოთ ჰუმანიტარებისთვის, არამედ სხვა პროფილის სტუდენტებისთვის, მით უმეტეს ერისთავი. და რა თქმა უნდა, ზურაბ ანტონოვი, მისი ცნობილი ტივით მოგზაურობა ლიტერატორთა, ეს სხვათაშორის არის უაღრესად საინტერესო ტექსტი, რომელიც დღეს ეს ხშირად სახელდება როგორც პუბლიცისტური დრამა, იმიტომ რომ სცენებია, ეს არ დადგმულა ეს, მაგრამ მაინც ის არის უმნიშვნელოვანესი ტექსტი, იმიტომ რომ მე თუ გავიხსენებთ მაგალითად ილიას ცნობილ სცენებს, ხო აქ ძალიან დიდია ეს ხიდი, რომელიც აი ამ ავტორებს შორის არის. Ну, საერთოდ ანტონოვი ძალიან საინტერესო ეს ავტორია და მისის დაბნელება საქართველოში, მისი პიესა არის გოჩა კაპანაძემ და გამიგონი ხო რუსთავიაში. კი ბატონო, და არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეხლა რა შეეხება მეორე ნაწილს, რომელიც ახლა დღესთან არ მაქვს, აქ არის ბევრი ესეთი საინტერესო ნიუანსები, რა ვიცი, თუ ძალიან არ გამიგზელდა. კი, ისმენთ ყურადღება. აი, რა მაინტერესებს, იცით, აი ეს ენა სალიტერატურო რამდენად დაახლოვეს დრამატურგებმა რეალობასთან, აი მათი როლი და ფუნქცია ამ კუთხით თუ არის ამ დრამატურგებს. დიახ. იცით, რა არის? ცოტა სხვა ის იყო, თქვა, სხვა სიტყვები, სხვა აქცენტები სამეთყველო ენაში და რამდენად უფრო რეალობა თან და ესე იგი ჩვეულებრივ სამეთყველო ენასთან დაახლოებით ოფიციალურ სასაუბროებს. ანუ იმ დრამატურგებს ესა. მე ვფიქრობ, რომ ძალიან დიდი მიღწევებია. ეხლა განსაკუთრებით გიორგი ერისთავი და ზურაბ ანტონოვი ამ ხრივ გამოირჩევენ. ეს ალბათ მოგეხსენებათ, რომ არის ძალიან საინტერესო პერიოდი საქართველოს პოლიტიკურ ისტორიულ ამ ზოდა საზოგადოებრივ, მოდით ესე ვთქვა, ცხოვრებაში ჩნდება ესე ვთქვა აბსოლუტურად სტაბილურად უკვე მყარდება ვაჭრების, ხო? ასეთი სოციალური ფენა, რომელსაც დასავლეთში უკვე ოფიციალურად უწოდებენ ბურჟუას, მაგრამ საქართველოში ის სახელდებულია როგორც ვაჭარი, მაგრამ რეალურად სწორედ ამ კლასზე გვაქვს საუბარი და აი ეს კლასი და ქალაქური ცხოვრება, ხო, აი თბილისის პირველ, ესე იგი ქალაქური ცხოვრება ესეთ მასშტაბით პირველად შემოდის ლიტერატურაში და როგორც მოდელი ქალაქი მკვიდრდება და მე ამას ძალიან დიდი წარმატებით მოდერნისტები გააგრძელებენ, ოღონდ იქ სულ სხვა ინტერპრეტაცია ქალაქის. ამიტომ ამ დრამატურგებს უფლებაც არ ქონდათ, რომ არ დაიახლოვებინათ სამეთყველო ენა აი იმ რეალურ, ასე ვთქვათ, კონტექსტთან, რომელშიც ისინი წერდნენ. იმიტომ თავი რა იყო? ამოცნობა იყო თავი. ანუ მაყურებელი, რომელიც თეატრში მიდიოდა, მას იდენტიფიკაცია უნდა მოეხდინა ამა თუ იმ პერსონაჟის იმ რეალობასთან, რომელშიც ის არსებობდა. ენა ამ შემთხვევაში არის ძალიან მნიშვნელოვანი და ბასრი იარაღი. ნუ იმას დავივიწყებთ, რომ ქართველი დრამატურგები ძალიან კარგად იცნობენ ევროპულ დრამატურგიას და მოგეხსენებათ ისიც, რომ ამ პიესების უდიდესი ნაწილი სახელდებულია როგორც გადმოკეთებული პიესები. ოღონდ მე არ მინდა, რომ ეს არასწორად გაიგო საზოგადოება, იმიტომ რომ გადმოკეთება პრაქტიკულად ეს არ არის თარგმნა. ეს არის ნამდვილად შეიძლება რაღაც საბაზისო ხაზი ან ხაზები სხვადასხვა პიესებიდან რაღაც იყო აღებული, მაგრამ ის იყო მთლიანად ქართული რეალობაზე. დიახ, აბსოლუტურად გათვლილი და შესაბამისად ეს არის სწორედ თუ შენ უკვე მოლიერს იცნობ, კოეცერს იცნობ, იცნობ ხალხს, ვინც დრამატურგიას ასე ვთქვათ აკეთებს უკვე ევროპაში, ხო, ბუნებრივია გესმის, რომ ენა არის ძალიან მნიშვნელოვანი იარაღი. და ეს დრამატურგი ეში სადაც მიღებულია, ხო, რაღაც გადმოკეთება, უბრალოდ უნდა მოარგო იმ რეალობას. რასაკვირველია, ეს აბსოლუტურად არაფერს არც აკნინებს, არც ერთი წუთით, იმიტომ რომ ეს არის პრაქტიკულად ორიგინალური თხზულებები, რომლებიც უბრალოდ აი რაღაც საფუძვლის დონეზე ითვალისწინებს არსებულ გამოცდილებას, გესმით? და ეს პირიქით რაღაც თვალსაზრისით ეს სამაყოცკია, რომ აი ქართული დრამატურგია ასე ნიჭიერად გადააკეთეს. ასე ეწერება, მოდით ასე ვთქვათ. დიახ,
ასე სწრაფად ეწევა და სწრაფად ეწერება საერთაშორისო, ასე ვთქვა, დრამატურგიულ პროცესში, რაც არ არის მარტივი იმ ქვეყნისთვის, რომელიც რუსეთის იმპერიის უღელქვეშ არის და ძალიან ბევრ, ასე ვთქვა, მძიმე ამბავს ქვეყნის. მეორე ტომი არ გამოგვჭირს, რა არის შესული მეორე. ხო, აი მეორე ტომი არის ძალიან საინტერესო. ხა, რა თქმა უნდა, არის ივანე კერესელიძე, რომელიც მართლა საინტერესო და მნიშვნელოვანი ადამიანია 19 საუკუნის მეორე ნახევარში. რა თქმა უნდა, არის ბარბარე ჯორჯაძე, ქალბატონი მწერალი, ეს სერიოზული ფიგურა იმ პერიოდში. კულინარი, რა თქმა უნდა, მრავალი რეცეპტები ცნობილია. მრავალმხრივი, მრავალმხრივი ადამიანი ძალიან არის, რა თქმა უნდა, ჩემთვის ძალიან ძვირფასი ავტორი, პირადად ჩემთვის როგორც ლიტერატურისთვის ლავრენტი არდაზიანი, რომელმაც პრაქტიკულად შეიძლება ითქვას, ეს კაცი იდგა ქართული რეალიზმის სათავეებთან ზოგადად და ძალიან ბევრი ისეთი გეზი მიცა საინტერესო ამიმართულებას და აქ არის ასე ვთქვათ მიკვლეული პიესები. მაგალითად ესეთი ისტორია არის, რომ არის გიორგი დვანაძე, რომლის პიესასაც მიაკვლიეს, სხვა შორის ეს იყო ხელოვნების სასახლეში, აქვე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ხელოვნების სასახლეს და იოსებ გრიშაშვილის სახლ-მუზეუმს დიდი მადლობა გადაუხადო, ასე ვთქვათ, რომ მოგცეს ასპარეზი მუშაობის მათ არქივებში და საცავებში და აი ეს პიესა ამ უსათაურო, ამიტომ წინა ფურცელი, პირველი ფურცელი აკლია, მაგრამ აღდგენილია სხვა წყაროებიდან, რომ უნდა ერქვა სახლი კუკიაზე. აჰა, ასე იგი. დიახ, და როგორც ვიცი, ეს არ არის, ვთქვათ, სრულად ყველა პიესა, რა თქმა უნდა, ვერ შევიდოდა და კიდევ აპირებთ ამ ეს გაგრძელდება და გაგრძელდება მრავალტომეული და კარგი ამბავი კიდევ ის არის, რომ ლიტერატურის ინსტიტუტში უკვე ოფიციალურად დაფუძნდა ციფრული ლიტერატურის ლაბორატორია, რომელსაც ხელმძღვანელობს ახალგაზრდა მეცნიერი უკვე დოქტორი ირაკლი ხვედელიძე და ეს იქნება პირველი პროექტი, რომლის გაციფრებაც დაიწყება. ძალიან დიდი მადლობა. ველოდებით სხვათა. დიდი მადლობა მაყურებელ შევახსენებ, ჩვენ გადაცემის სტუმარი იყო შოთა რუსთაველის ლიტერატურის ინსტიტუტის ხელმძღვანელი პროფესორი ირმა რატიანი. ჩვენ ვისაუბრეთ ქართული დრამატურგიის ქრესტომათიის შესახებ, რომელიც სწორედ ლიტერატურის ინსტიტუტმა გამოსცა.